Yes, sir. Martskhenebs miadzeki, martskhenebs. Pesek minda. Es nervulia, rum leoni atkhareb. Shokolade shokhidlo, arum itamasha, ara mazana pokne. Do me like ne, but art commentary be art sara peri. Is it toilet be? You know, tore tore ya tore toilet be the kora bida. Kid you are khwa mo. Si chumbe. Korte bze. Khoda. On yak saks tamas saradishuli o saradashi va saradishuli yese opi magari ameris e kargi vasi ba magraz me vasi ala magari hey dige gagatarebulis ra ai tachas vera a tachara damilevia rogura ra tu ara ai siamonebas vebi je portebi tachara sasiamono ragatsamda emas amas glekhebi sasmenias ერთი დორი ლევან ოძვარი ყავს არა საცხო დიღის მასში აა თვითონ მასში დიახ თვითონ აი მეექვსეს მეექვსეში ან აი დინამოს ბაზარო ვარ თვითონ მაგისი რომ წვანდი დიდი მაგისი რომ მან წეთი 10 წელიწადი მსახურე ლაზარეს დადას დიღმელი ყავი ე დიღმელს კარგად უცნა კინოსტუდიას კინოსტუდიას ეძოში ხო თქვენ თქვენი ასაკის 28 სახა ხო კი ოღონდ პატარები არის დიდები არის კახა მრევლიშვილი ფანდურა აქეთ არბა რა ვიცი ხარდახავ დიღომი დიდია კი მან თან მიმოსახური 2000 წელს. თუმცა ერთი ტაძარი იყო. აჰა. ოდა მე თქვენ გემუქრება ამის ხა. აღარ დაგუძახებს, აღარ დაგპატრიჟებს მე სხვა. ანუ მაგარი ანამოვე ხუძე მომატ. ო. გიორგა პირიქით, მეუნი მაგ დაანები თავი, არა, მაინც უნდა მივიდეს ბუდა. ზან ისე გურ დათო. ისე დათო. მაგარი როგორი ფეთე, რაი საო. ჩატარა ხაზი. აი ხაზი რა მქონდა რა ხაზი არის ყველაზე მაგ ხაზი პენალტია პენალტი ხო მე ვთქვი ხაზი ჩოგმუში პენალტიას ხომასია რა თქმა უნდა დიაგონალი არ არის პენალტი დიაგონალზე ხაზი ამათან სუსტი ხაზი ხაზი ჩაატარებენ აი ხაზები წაგე სულ როცა გაქვს საშუალება ჩაატარე რა ბრეიკ
Ава ვიღებ, აბა მერე. ლევანი ბანკირია და ეხლა რომივა გასაურებაზე ხომ და მეიღოს რა. შეიძლება და ჩოგუს თამაშობდი ხომ და უთხას. აუ ეს ნაბეტანი. აუტი ხო? აუტი. აუტი. მართლა აუტი იყო? არეთ იყო სულთან აუტი. იმიტომაც აი გასო ხედავ. აი იმიტომაც ვიცი ხო გადავ აუტი არ მოვიდა და უნდა. ბატო ჩქარობ, სამიდებ ციგებ, დაიჭირე ბურთი რა. მარცხენაზე დაუტრიალე. ო, მარცხენას მიაწეკ. მარცხენას მიაწეკ. მეტი რა გითხრათ ახლა? სამიდებ ციგებ და ხომ სამიდებ ციგებ და მარცხენას აწვევი. ო. ეს ხო აუტი იყო. 0.20. აი ხა გამოდი და შეტევას, აი ეგ. აი იყო. აი კარგი იყო. აი იყო. ოხ, ჩიჩოპი იყო. ისა რა ერთი ნაბიჯი წინ წეღან და მაგბურს ადვილად მოიგებდი. ახედა რომ მიიღე ბურთი ნაბიჯი წინ და ზევიდან ჩაიგებ ხა. რომ მიხდი? ფანდეს დაუშვა ახედა, ახედა მოუწია. მიხდი, კაი გათამაშება იყო რა. ხა ფარმაზე ხომ არა ლევანი მეგობარია სულიერი ძმა. აი ეგ ახლა გასაი მესმის ხა. ხომ უნდა კონდეს კაი გათამაშე. ოფ, საბრავ. მაგ გაუმართლებელი პატიჩა. ვიცი, მაგრამ ეს გაუმართლა. კირგიოსი გააგა. ქვიშა კარგია, კარგათა ჩანს აუტები, ქვიშა მაგარი. აი მარცხენა ზედმეზე დაძველებული და ამას გარასოლე კაი თამაში კიდე აღარ დაქვადაზე ვიტო აღარ დაქვადაზე ვიტო შეძი ნახოიო ბუდეშა აა აღარ გაინტერესებს ეს ჩვენ კიდე თამაში გინდა გადავათამაშოთ, იმიტომ რომ იამაში მოხდა. გადავთამაშოთ. იამაშია, ბევრი გათამაშია, მაგრამ რა ვთამაშო? მაგრამ მოხერხება უნდა. ღვთისმალობა თანა. ეხლა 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 მასე დასტავი დაანებე. აი, რა დაუნდობელი ხარ? არა, ბიჭო, რატო? გოჩეს ხარ? ეე. ვერ ნერვები გაშლება. შეიყვანე რა. ეხლა ეცადე პირველი ჩააწოდო. ხარჩავარდა ხო ეს? ა? ეს აუც გააკეთეთ მან. ხო, როცა პაუზას აკეთებ მე. დაფო! ხატო, არ ვარ გა? მაინც იმ ჩატს.
არა რა არა მარტო მაკეტებია ოთხტორი არა სამი ერთია და მეში მეში ვისკია მევანა ბოლში სამი მეში მეცაცის მევანა ბოლშევიკი იყო თელთავში ავტო იყო ხო? კი. ცოტა ჭკვარო გაატანოს თამაში, ცოტა ჭკვარო. დი. აა ლევანა ტურტო მისაცა. აი გადმოვიტანა კარგად, ახლა უნდა გადავიდე შეტევას. ოჩა. Bravo. Çadır, çadır. Ay koça, koç. E sağ şey damaş. Çadır. Alacak. Çadır. Ula quradgebit, ormagi ar davisha. Levan midi Levan. Tu vagina sa. Akhira sao Levan sao. Akhira, akhira khazi iqo, ay. Khazi mogeba ara gar. Khazi mogeba, bicho, khazi ari sashmelebis. Tu gaq şansı qazis. Arında gauşva apa. Qazi mogeba. Çıqa birçok uçis qazi mogeba. An bade saxsunavia mogeba. Hər şey nəyə bə? Tu da suza tu. Sistemi daşı var ki. Xara madrilita tarunda utqavde, razalita tarunda utqavde. Rogori magal texniki çogurteli tarunda iqo. ის მეორე მხარეც არ არის ის რომ დიდ გათამაშებაში არ გამოყოს რა. ბოლობულო. აა, ნახე. ო, ისპარინგ პარტნიორებს რა. ბოლობური ისპა ნადალს დაუშვათ ახლა ჯოკოვიჩს ისპარინგ პარტნიორ. დაუშვათ ისე ისპანმა შერო რაღაცას მოიფიქრე კომბინაციას. რაღაცა შეატარე, ფაიქიგებ რა. ეგა ის. ის თუ დაარტყავს, ეს დაარტყავს, ის თუ დაშენ დაარტყავს, რატომ დაუშვათ შეცდომას არ არსებობს. ისვარინგ პარტნიორის უმაღლეს ზომაზე კომბინაცია რაც ახლა ბავშვებს ეხა სხვანაირად კი არა მაგრამ ხელს მაგრაითად როგორც კალარბურჩი არის აი ეგ უნდა დადგეს უნდა გაგეთ ან აი ესეთი ტაქტიკა უნდა ქვია ჩემშვე ბავშვ მომინოს მას მითხარი არა აი ხა სწორი იყო გამოტანა ხა ძალიან სწორი თან მოკლე გადმოიტანა მითხარი გიორგას არა ბადეზის ხშიად გამოდის და რა დამაშავს გიორგას ამას უსურვებენ დიდმოვარს გავს და გიორგას ისეთებს უგე და ვაფშე ძიმის დარაშული ხო გაიგე ძიმის დარაშული ეი კაცო მე გიორგი ატირებდა ძიმის დარაშულს მაგრამ ძე ჩაეშვენა გიორგის იმიტომ რომ გიორგი თამაშობს პუბლიკას აი თვახუჭი რამე რომე რაღაცა ისა და ამას უფრო მოვალს ვაკაც მოვა არის ერთი ასე არის ოღია ამას უფრო გიორგი უფრო ძლიერი ძმა ძლიერი კი მაგრამ ამაში რაღაცას ხედავ რა თქმა არ ვიცი თქვენელებ ამენს არის ხლა მე 13 ის 14 პასტურა რა მე ვთქარო სხვა ბავშვები არ ამყავს თუ რა შედალოცილო შენ აქ ხავარ ისე თაღამო ბავშვებსაც ხომ უნდა ხედავ რა ხედავ Aynen kadar vur gazalda. Bana hiç silah böyle zırdı. Bayan tamaşı ara giyer ha. Ham tamaşı zırdı. Ek ramaz. Kutu skuadı skuadı da uken o. Erti zuyadı. Su skuastı liyaz. Erti levan. Erti levanı paşa şudu. Kepi çebi çempiyonu tkavdı. Erti barbari arda kavdı. Şeniz bunu. ხუთი სხვადასხვაო დაუყენო მეტი რა არის ჩოგურთი მითხარ თუ მეტი სხვა რამე კი ბანდა ხო და ფიჟო და ვშო ფიჟო და ვშო ო სხვადასხვა მოთამაშე უნდა დაუყენო რომ ასე საერთოდ კიდე ისიც მოემატება რა თქმა უნდა ყოველას აი თავისებური სტილი რომ აქვს ისეთი მოთამაშეები დაუყენო ხო ამთავრებული და ხმ გამოთიშო
მე მახსოვს ჩამოვიდა ბასილა. არაფერი არ იყო რა. აუ ამას ყვები 1-4 წლის უწინეს ხედავ ლელა მესხის წმაზე მამისი ავარჯიშებს, მამისაც ავიწყდა ხო? აი ესე ხა როგორც ეს არის, უბრალოდ რა. რა ვიცოდი მე რა თუ დავუშვათ 200 და რაღაცაში გადაენაცვლება. თუ საერთოდ რა. ავარჯიშნა მან სპანი ფარტნოდი რა. კი. აი ტიპის ჩოგუთელი იყო რაღაცა უბერავდა, მაგრამ ვერაფერს ვერ წარმოვიდგენ. მახსოვს მისი ვარჯიშები. სურათები გვაქვს გადაღებული. ას პანკ პარტნიორ ბამთავარ. ო. აქედან ხაზი დავინახე. აქ ჩავარდა, კაცო. ო, მე დავინახე. არა, აქ ჩავარდა. ფურთი აიღე. ფურთი აიღე. 100% ჩავარდა.